Ლენას ჩვენ ვერ გადავარჩენ და ვერ დავიცავთ სანქციებით, აკრძალვებით, ჯარიმებით, ვინმე სიძულებით ისწავლოს ენა. ქართული ენა უნდა გადავარჩინოთ მოსამოტივაციო სისტემის შექმნით და თანამედროვე ტექნოლოგიების ათვისებით. ერთი წუთი წარმოვიდგინოთ. Ну, ვახტანგ მეექვსეს ბეჭვრითი ტექნოლოგიები რომ არ შემოეტანა და ბეჭვრული ქართული ენა არ დაემკვიდრებინა ქვეყანაში და გაეზარდა სანქციები ენის დამახინჯებისთვის. მაში რა მოხდებოდა? საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით ქართული ენის გარდა აფხაზეთის ტერიტორიაზე სახელმწიფო ენად აღიარებული აფხაზური ენა. ამიტომ აფხაზური ენის, როგორც საქართველოში ერთიან და მთლიან საქართველოში ერთ-ერთი სახელმწიფო ენის მოვლაპატრონობა ასევე ქართული სახელმწიფო საქმეა. ასეთ კონფერენციები ხშირად ატარდება, მაგრამ ეს სწორედ იმაზე მიანიშნებს, რომ პარლამენტი სახელმწიფო განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ქართულ ენას, მის კვლევას, მის განვითარებას, მის საზოგადოებრივ გატანას, განსაკუთრებით ჩვენს თანამემამულეებს, რომლებიც საქართველოში არ ცხოვრობენ.